Solidarობა დაჯარიმებულებს ქართული ოცნების ხობის ორგანიზაციის წევრები კოალიციის მიერ ჩატარებული არდადარის ანაზღაურობა სოლიდარობის ნიშნად არიღებენ და კოალიციას ამ თანხის სხვა მიმართულებით დახარჯვის საშუალებას აძლევენ. გადაწყვეტილება ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მას შემდეგ მიიღეთ, რაც კოალიციის შემომწირველების სახელმწიფო აუდიტმა უკანონო პოლიტიკური შემოწირულობების ბრალდებით დააჯარიმა. დაჯარიმებულ 17 მხარდამჭერ შორის კოალიციის ხობის მაჟორიტარობის კანდიდატი გიგა ბუტიაცა, რომელსაც სახლი და ცეცხლსასროლი იარაღი დაუყიდეს. იმის მიუხედავად, რომ ბუტიაც სახლი იმაზე ძვირად გაყიდეს, ვიდრე მას სახელმწიფო ედავებოდა, თანხის სხვაობა ქართული ოცნების წევრს ამ დრომდე არ დაბრუნებია. ჩვენ ქვემორე ხელის მომწერნი სოლიდარობის ნიშნად ვარს ვაცხადებთ კუთვნილი ანაზღაურების მიღებაზე და ვაფიქსირებთ მზაობას. ჩვენს ხელთ არსებული ადამიანური, მორალური და სხვა რესურსით დავუდგეთ გვერდით ბიძინა ივანიშვილს, ქართულ ოცნებას და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ გიგა ბუკიას.